დიდი მადლობა რომ დაგვითმეთ დრო. Რა იყო თქვენთვის ყველაზე მნიშვნელოვანი დღევანდელი სიტყვიდან და რა შეიძლება შეცვალოს ამან? Რა შეიძლება შეცვალოს გადაწყვეტილებებში ჩვენ ნახეთ კონგრესის ერთწლოვანი მხარდაჭერა? Ხშირად არ ნახავთ, როდესაც რესპუბლიკელი და დემოკრატი კონგრესის წევრები ფეხზე ამდგარი ერთად დასუკრავენ ვინმეს ან რამეს. Ეს ისტორიული შემთხვევა იყო. Rat să agrezelepse te laim judecus Zelenskis triumfalur diplomatias europista americista scoa temsoplioș. Misi piradi culeli are srulia duecueli i sarim soplioș. Albat cu alaze upro didi pativistemis didi autoritatis lideri romanți. Scuelas Molodins gadaajarba. Ha ra unda Zelenskis, ratkma unda beurat meti vidre akamde miigo, ratkma unda is agrdzeleps diplomatiur moralur tsnehs dasavletis mtavrobebze pirlo rikshi shertebul shtatebze gamomdinare tavisi bunebidan da tsnobistvis samtsukharot ორივე პარტიის შიგნით ძალიან სერიოზული წინააღმდეგობა აქვს მის მოთხოვნებს. Ეს არ არის მოხუცებული და არამებრძოლი სულის ბაიდენის პირადი ახირება, რომ რაღაცა არ მისცენ უკრაინას. ორივე პარტიის მხრიდან არის წინააღმდეგობა არა მარტო დახურული ცის, არამედ თვითფრინავების გადაცემის საკითხზე. Მაგრამ აი ნელ-ნელა მოიძებნება ახალი და ახალი გზები. Აი სულ რამდენიმე წუთის წინ გავრცელდა ცნობა, რომ შეერთებული შტატები გადასცემს უკრაინას უკვე არა მხარზე გადასატანი ინდივიდუალურ საშუალებებს ანტისაჰაერო და ანტისატანკო, რომელიც შეზღუდულია თავის რადიუსში და ვერ წვდება მაგალითად სტრატეგიულ ბომბდამშენებს და მაღლა ფინალ საშუალებებს, არამედ ეს იქნება ანტისაჰაერო დანადგარები, რომლებიც პრაქტიკულად შეიძლება გაუტოლოთ ცის დაკეტვას. Ოღონდ უკრაინელები ამას გააკეთებენ თავისი ხელით. Ვიმეორებ, მეც ვისურვებდი მეც და უფრო მასშტაბურს, მაგრამ თუ გამოვალთ იქიდან რა რეალური წინააღმდეგობები აქვს, რომ ამერიკის პრეზიდენტი არ არის იმპერატორი, რომელიც ერთ თავისი გადაწყვეტილებით მოიქცევა თავის ჯარებს გააგზავნის და შემდეგ. Ანუ უკრაინა მიიღებს კიდე უფრო მეტს. უკრაინელებმა ეს დაადასტურეს თავიანთი გმირობით, თავიანთი მსხვერპლით და გამორიცხულია, უკვე არის როგორც თქვი გადაწყვეტილება მიღებული, ბევრად უფრო ეფექტური ანტისაჰაერო ძალები. დღევანდელი გზავნილებიდან იყო ასევე საინტერესო გლობალური ახალი ალიანსის იდეა და ამ გზავნილმა დაგვაინტერესა იმის გამო, რომ ჩვენ ნახეთ გუშინდელი განცხადება ნატოსთან დაკავშირებით. როგორ შეიძლება აღვიქვათ გლობალური ახალი ალიანსი? Ეს რიტორიკის დონეზეა მხოლოდ, აი მორალური წნეხის ნაწილია, როგორც თქვენ თქვით. Ალბათ ეს შესაძლოა. ესე განვიხილოთ, იმიტომ რომ გლობალური ალიანსები უბრალოდ არ მუშაობს. პირველი გლობალური ალიანსი იყო ლიგა, რომლის წესდებაში ეწერა, რომ ნებისმიერ აგრესიას ორგანიზაციის ყველა წევრმა ერთად უნდა გასცეს პასუხი სანქციებით და ძალის გამოყენებით და არც ერთჯერ ეს არ მოხერხდა, იმიტომ რომ არ არსებობს მსოფლიოს რომელიღაცა ერთ კონკრეტულ ადგილას მიმავალი კონფლიქტი, რომელიც ერთნაირად ადარდებს და ეხება მსოფლიოს ყველა წევრს. იმიტომ არის ნატო ამდენად წარმატებული თავის ისტორიაში ორგანიზაცია, რომ ეს არის შეზღუდული გეოგრაფიისა და წევრთა რაოდენობის ქვეყანა, რომლებსაც ეს აქვთ დადგენილი რკინისებურად, რომ თავდასხმა ერთზე არის თავდასხმა ყველაზე. Და ამიტომ არის გლობალური ალიანსების არჯერა. გლობალური ალიანსი არის, აი ახსენა კიდევაც ბატონმა გიორგი მარგველაშვილმა, გაეროს წესდებაში წერია და ეუთოს წესდებაში წერია, რომ სრულიად აკრძალულია ძალის გამოყენება და სამხედრო აგრესია, მაგრამ ეს არავის არაფრისგან არ იცავს. Საინტერესოა, რამდენად ქმედითია ეს? Ანუ არსებობს რეალური არჩევანი ესეთია: ნატო ან ის, რაც ახლა დაიწყეს საუბარი, არანატოს წევრის განსაკუთრებული პარტნიორის სტატუსი. ოღონდ ეს ბევრი ნაკლები გზით, რომელთაც ისედაც სტატის უკვე. დიახ, ოღონდ ეს არასდროს არ იქნება სამწუხაროდ ნატოს მასშტაბის და ეფექტურობის. კი ბატონო, აი მოლაპარაკებებზე ვისაუბროთ. Გაჩნდა მხარეთა ლექსიკონში სტატუსზე საუბარი.
ნახსენები იქნა შვედურ ავსტრიული მოდელი რუსების მხრიდან და შემდეგ ნახეთ პოდოლიაკის განცხადება რომ უკრაინული მოდელი ოღონდ უსაფრთხოების გარანტიებით ამ გზავნილების გაჩენა რაზე მეტყველებს და აქვს თუ არა პერსპექტივა მოლაპარაკებებში ამ გზით სვლას უკრაინისთვის რამდენად მომგებიანი მე მგონი აქ პირველ რიგში უკრაინა და დასავლეთი ეძებს სწორედ პუტინისთვის სახის შენარჩუნების რაღაცა მოდელს ისეთ დიპლომატიურ ასე ვთქვათ მოდელს რომელსაც პუტინი გაასაღებს გამარჯვებად რადგან რეალურად უკრაინის მიერ ნატოში გაწევრიანებაზე ოფიციალურად უარის თქმა და ნეიტრალიტეტის სტატუსის მიღება რეალურად მისი მარცხი იქნება დიპლომატიური ომში გამარჯვების მიუხედავად იმიტომ რომ ომში უკრაინა ამარცხებს რუსეთს ეს არის სრული ფაქტი ყველაზე უფრო კონსერვატიული აი რო არ დაუჯეროთ უკრაინის მონაცემებს რომელშიც რაღაც ფანტასმაგორი უზარმაზარ რაოდენობაზე დამოუკიდებელი სამხედრო ექსპერტების შეფასებით დასავლური დაზვერვების შეფასებით რუსეთის შეერაღებულმა ძალებმა დაკარგა მინიმუმ 10%. Ეს არის კატასტროფიული ზარალი. Ეს არის უფრო მეტი, ვიდრე შეერთებულმა შტატებმა დაკარგა ერაყში და ავღანეთში ერთად აღებული 20 წლის განმავლობაში, რაც რუსეთმა განიცადა ორი კვირის განმავლობაში. Ეს ნიშნავს შვედურ მოდელზე საუბარი, უფრო კონკრეტულად რომ წავიდეთ, რადგან ამაზე საუბრობენ. Რა შეიძლება შესთავაზონ უკრაინას, ან რა შეიძლება იყოს პასუხი? Კითხეთ, პერსპექტივა აქვს თუ არა საერთოდ ამის განხილვას? Მე ვთვლი, რომ სამწუხაროდ რეალურია ეს იქნება, არის კიდევაც ერთ-ერთი მექანიზმი, რომლითაც უკრაინა და დასავლეთი ეცდებიან შეაჩერონ სისხლისღვრა, რადგან დასავლეთ და უკრაინა ბევრად უფრო მეტად არის ორიენტირებული ადამიანთა სიცოცხლის გადარჩენაზე, ვიდრე საკუთარ დანაკარგს განიცდის რუსეთის ხელმძღვანელობა ან თუნდაც რუსული საზოგადოება. სამწუხაროდ იქ არ მინდა ცუდაჟღერს, მაგრამ ფაქტია, რომ იქ ადამიანურ მსხვერპლს ისეთ მნიშვნელობას არ აძლევენ ისტორიულადა ასე ისე როგორც დემოკრატიულ სახელმწიფოში. მაგრამ აი ეს იქნებოდა ჩემი აზრით ტრაგედია, თუ კი დიპლომატიურ მოლაპარაკებების მაგიდასთან უკრაინა წააგებს მაშინ როცა ის იგებს ფრონტის ხაზზე. უზარმაზარს ხერხს თავშივე უკვე წაგებას ნიშნავს, თუნდაც აი უკრაინულ მოდელზე და უსაფრთხოების გარანტია. ერთი რამე შემძლე გითხრა ზუსტად, რომ ნეიტრალიტეტი არ არის უსაფრთხოების გარანტია არანაირად. ერთადერთი ქვეყანა, რომელმაც ძალიან წარმატებით გააკეთა ეს, ორი საუკუნის განმავლობაში იყო შვეიცარია, გაუძლო მან ნაცისტური გერმანიის აღზევებას ორ მსოფლიო ომს, ისე რომ მას არავინ შეეხო. ოღონდ ეს არისო იმის გამო, რომ პატივის წეს მის ნეიტრალიტეტს. ეს იმის გამო იყო, რომ შვეიცარია არის, ეს შეიძლება ბევრ არ იცის. შვეიცარია არის მსოფლიოში ერთ-ერთი ყველაზე უფრო უკეთ დაცული ქვეყანა სამხედრო თვალსაზრისით. ერთ-ერთი ყველაზე მილიტარიზებული, ყველა მისი მოქალაქე არის შეერაღებული ძალების წევრი, ყველა მისი ხეობა და ეს არის მთიანი ქვეყანა, არის მსოფლიოში ყველაზე უფრო მეტად ფორტიფიცირებული, დაცული. შვეიცარიის დაპყრობა თითქმის შეუძლებელი უზარმაზარ ფინანსურ ხარჯებთან არის დაკავშირებული. ამის ფუფუნება ბევრს არ ექნება. ახლა ავსტრია რეალური ნეიტრალიტეტი და არა ვთქვათ შვედეთის ნეიტრალიტეტი. და ისიც დაარღვია აგერ შვეიცარიან ეს ნეიტრალიტეტი, როდესაც შეუერთდა სანქციებს. ასე რომ რაზე შეიძლება მაშინ იყოს ლაპარაკი? რამდენიმე პუნქტი აქვს, აი მაგალითად ყირიმის სტატუსი, დონეცკის და ლუგანსკის თემა, როგორ შეიძლება ან დროში გადავადდეს, ან აი სად შეიძლება იყოს განსავალი? მე რას ფიქრობ, ერთია, მაგრამ მეორეა რეალურ სამყაროში ალბათ რუსეთის მიმართ რაღაცა დათმობების გარეშე ომის დასრულება შეუძლებელი იქნება, მიხოთ იმ რომ ყველა სამხედრო ექსპერტი ამბობს, რომ უახლოესი ორი კვირის შემდეგ რუსეთის შეერაღებულ ძალებს უკრაინაში ემუქრება პირდაპირი კოლაფსი. Вот, ესეც არ არის მაინცდამაინც კარგი სცენარი, აქ შეიძლება პუტინი სუნთქვად გადაირიოს და დაიწყოს მაგალითად ტაქტიკური ბირთული იარაღის გამოყენებაზე ფიქრი. Ну, ამას მუდმივად იმუქრება ხოლმე. Ასე რომ, რა თქმა უნდა, დიპლომატიური გამოსავალი უნდა იქნას მოძებნილი, ოღონ ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ ეს იქნება შვიდობა ძალის პოზიციიდან. უკრაინის სამხედრო უპირატესობის პოზიციიდან და არა დანებება და დათმობა იქ, სადაც რეალურად უკრაინამ ამხელებს ხერხი გაიღო. კი ბატონო, და კითხავთ დასავლეთის სამომავლო რეაქციაზეც, პრეზიდენტ მარგველიშვილსაც ვკითხეთ, გადატვირთვას, სანქციების შემსუბუქებას, უნდა ველოდოთ თუ არა, თუ თქვათ 24 თებერვლის სტატუს-კოსთან დაბრუნდა პროცესი თუნდაც? ეს იქნებოდა კატასტროფიული შეცდომა, რადგან
ეს პოლიტიკური სისტემა, რაც ჩამოყალიბებულია რუსეთში, უბრალოდ გააძლიერებს, მისცემს უფრო მეტ ენერგიას მის აგრესიულ მოქმედებებს. დღეს რუსეთი უკვე რეალურად იქცევა ჩრდილო კორეად. Მე არ მაქვს არანაირი ილუზიები იმის თავაზე, რომ ეს მეორე რუსეთი გაიღვიძებს და ეს ოსიან ნიკოლას მაგალითი რა თქმა უნდა ძალიან მნიშვნელოვანია, მაგრამ რომ რუსები აღდგებიან ამ დამაქცეველი მთავრობის წინააღმდეგ და რაღაცა უკეთეს მთავრობას მოიყვანენ, ამის არ მჯერა. Რუსეთი ცნობილია ისტორიულად, როგორც აგრესიულად მორჩილი საზოგადოება. Მისი წამყვანი წინვალი ადამიანები არიან მას შიგნით, მაგრამ ისინი არიან აბსოლუტურ უმცირესობაში და ისინი, როგორც წესი, უმრავლესობას ძულს. Ძალიან დიდი მადლობა, ბატონ გიორგი.